ეს გო დაირექტლი ონ დაირექტლი ეს ვიდა ვიდეოებიც დღეს კონა ძალიან საინტერესო შეხვედრა თურქეთის რესპუბლიკის ელჩთან საქართველოში სადაც განვიხილეთ ჯანდაცვის სამინისტროს სხვადასხვა მიმართულებები, ისეთი როგორიც არის კლინიკების მიმართულება, მედიკამენტების მიმართულება, ასევე სოციალური დაცვის კუთხით თურქეთის გამოცდილებაზე ვისაუბრეთ და ასევე დასაქმების კუთხით. მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის ის გადაწყვეტილება, რომელიც რამოდენიმე დღის წინ იქნა მიღებული და ეხება თურქეთის რესპუბლიკიდან მედიკამენტების იმპორტის გამარტივებას. ამასთან დაკავშირებით ჩვენ შევთანხმდით, რომ ადგილზე ვეწვევით და გავეცნობით იქ მიმდინარე პროცესებს. I came here to congratulate Mr. Minister on his new appointment. And there are a range of issues which Turkey and Georgia work together in the field of health, social security and benefits. And this ministry has a lot of responsibilities. Of course, one of the issues were about pharmaceuticals, how to cooperate best on this field. And